Dau brundi, vai me. Tu da dau isvelet, dau isvelet. Sa dar vii cavi, ma cream blogor sa intereso temaze chemo kiezu. Damar job, dar ge patiebat. Ge patiebat, isi tiram ca dau vitare. Da, este misti nana tulci, ma cream acum schwida. Schwida, tu arti. Sau brund, zalian nishte, la vana sa intereso temaze moma val detems. Da, interese pse stema zalian. Este tema martla ძალიან actualuri, amaze pe urigui sau vrea, tu m-ți adresezi ca dau scuite, trăm concretulat, vi sau brot, imaze tu rogonda, gazardon, caleb, ma vi sat surtrom, șuile, pe caute, taur, sule, pe șanse, arse, bob, sami, pe urigui, schoada, schoa, magaliti, metodi, magram, trez amaze, ce e incompetentul stu mare, tati, tu uși, ძალიან strobili reproductologii, sau brot, sta, cheti, ciocheli, jurnalisti, romelic, ci dar, ci diesi, stanem și omul, da, se va male, gahteva, de dar, rogon. Chansa că trebuie să se bine omlebit. Zalian se bine, zăsii romel zalim șoalenul. David s-a ținut amazat și gulea visa obrat. Irul rikșir a zis mega va mai xulac urat greba de ce am tăiat zalian mișoalenii rom. Am și am trăiși. Mod a vis twista vis dane beba. Zordis turme de arsule bichans. Dar agor picrap tati este. Siaris cu un adzlev am recomandatia si ma da mi-a spus cu un tan modian am sa gita tan da gosire bit. Mulțumesc. Irul rikșir siaris este dat mam ne ceva, ola pe arab, arab pristus chestion scobiarari, dar mi-am întrebat să rucesc ce gmat, să cartoș am bolut rusu prodaiț, o da ce gmat, o jachis da ce gmat, romelți Europa și America și upro, de tehnici în daiț, o upro actualură, te actualură, o este tema, să cartoș și ce mă vidar, ura mu denime, hnita adresa, survelia, cigareț, auțileba dane, bun moțe, va stavi. Orive, șoc. Rad, cma, sa, rod, gansa cu trebit, mama ca se psehebe, es, vitrege, calepten șederebit, mama ca si spermatogene, sa cma, otri reacție, reacția sa hten, spermatogene, zis, normal, sulelo baze, amitom, sa surveliar, rom. Ugulebă, cigarete, calișem, trăvași, ca să vezi, cuarți cu jedis, normal, urmăm ce febă sușlis, da, irgansa cu trăvit, odată sa și șie, pirveli roacu, iris gan malobași. Romil, odată mi-a dat, mi-a hot să-mi iau homeit, stavi dan, mi-a rotsut, da, elazer tuli roacu, iris pirveli roacu, da, au să-mi rotsut, sunt ontogenezim, taurdeba, practicul, roacu, iraze, organul e bicam, halibeba, da. Amitom, odată mi-a șolovan, eu am period și cigarete, sa ai tot ce mi-a zrit, o să mergi să-l conci, ar tu mai fi la paracet. Cum să ari se problema să-l conci? Albat upro tabal cantare bul imaši vidzahi cu upro getah babit me piredat getah babit cantare bul tvoian adamen marit so desur na часахви станаве сигарети როგორ ზიანს მიაყენებს ნაყოფს და შემ მეორე საკითხი ყველაზე მეტად ქეთი გამოცდილია ჩემ ხელში უკვე მესამე გადის პატრონაჟ ჩემ პატრონაჟის ქვეშ და იცის რომ წონაზე როგორი საკმაოდ ისეთი რეაქცია აქვს რომ ეშინიათ ხოლმე რომ მოდიან რომ რა სიტყვის თათია რო აქ წონოს და რა თქმა უნდა წონა ყველაზე ერთ-ერთი სერიოზული პრობლემაა ეს ორსულობა სანამ დადგება თუ უკვე შემდეგ სასურველია ორსულობამდე იყოს რა თქმა უნდა კორექცია გაუკეთოთ აუცილებლად და ჭარბი წონის შემთხვევაში გადაიდოს ცოტა ხანი თუ არის შესაძლებელი ორსულობა წონა არის ყველაფრის რაც კი შეიძლება რომ სუდი და საშინელი მოხდეს ორსულობაში ეს პირველ რიგში იწვევს შემდეგ ჰიპერტენზიას ჭარბი წონა ჰიპერტენზიასთან დაკავშირებული პრობლემები იცით ნაყოფს რა როგორი ზიანი შეიძლება მან მიაყენოს ნოს ამიტომ საქართველოსში იყო ესეთი შეხედულება რომ ორსულმა უნდა ჭამოს ორი საშჭამს ესე აუცილებლად გასიმცნება ალბათ სოფლიოში არც და აღარ არსებობს მაგრამ არც აქ უკვე ვცდილობ რომ არავით ყველაზე მეტი სიფთხილე ორსულობის დროს გმართებს როდეს რომ წონაში არ მოვიმატოთ პირველი ჩვენი კონსულტაცია თუ ოდნავ ჭარბწონიანია იწყება სუვიძახი ხოლმე ვერ ვიყავ ხო დიეტოლოგი ხარ. აი, ოდნავ ჭარბწონიანი რას ნიშნავს? მე მაინტერესებს. რაღაც შეგვიძლია განსაზღვრო სიმაღლის მიხედვით ინდექსის მიხედვითაც და ინდექსის მიხედვით ახლა საქართველოს ცოტა ძნელია, მაგრამ სასურველია რომ თავიდანვე შეუზღუდო. ჯერ კიდევ რომ მოვა სანამ გეგმავთ რაღაცა პროდუქტები, რომლებიც პრაქტიკულად უნდა იყოს ამოღებული, როგორც შაქარი, კარაქი, მაიონეზი, ფუნთუშები, ტკბილი. არ შემიძლია ტკბილის გარეშე სიცოცხლე. ნუ გასი მცნება, მე მგონი არ უნდა არსებას არ შემიძლია. უნდა შეცვლა. იცის ქეთი უნდა და ამ დროს აი ორსულებს ყველაფერზე რო ეტირებათ, რას ნიშნავს არ შეგიძლია და უცბად შეიძლება დაიწყოს ტირილი ისე
Da, ai spirveli, or slobam sum conde mi și șirom, ide și îți gândeam zalian patara, avi o zdaie, titli svig, avi da. Ai sul nerviul, nerviul care mușeu. Mușa opti mașina. Ei, mușa opti, ma gram. Ma le cheti din el ce e tot, pro nerviul. Ei, zalian. Zalian și udiar care gnulat, ma gram. Ai uprosac și gamot, ca ai meu, le stan la parac, absolut, sunt un lucru, ai mașină, da. Nu-mi ide margan meu rebeli. Să de gamot stile vam conda. Și ai trebuit, pachet, ho, ursul obișnuit, ho, des mizezirai. Ursul obișnuit, ho, des mizezirai, ho, ce mi se scris, mi-mi mocțe, asta, dacă aș rebeli. Probleme, bim conda darva, tih mi vigat medicamente, bim organismi gavadzliere, tih mi vigat medicamente, bim organismi gavadzliere,
ai martla s-a nerviulo, ara perim conda, ucoi mesame ursulobis. Dros, zalien argați ari marta, ola peri, pa uștai pata, zalien jump. Te va fi exitul. Să-i dăm un zadevul cadre. Da, mărtu, ce am făcut. Tu ca tigi, minerale, vitamine, bi, jan sa hit, haure, baz, visa obret, ha, mi-o picra pro sport, i se zalien, ha, sus, ops, ca sa cu trebuit, i mistui stroma, i zustat ursulobis perioci, ara movarde, tu ca tișenic, haure, biseului stilidan. Ari ram raime, tu ca tu ca mi-o trebuie, cu pisuit, amine, slujat, unișnave, ne tutia. Ze aris halme sau barieră, tu ties, ți-l suți obscuat, da, ursule, bișeast, cu un hoar, ca trai mesi, ca comentarii. Te es vitamini practicul, ca cartoloș și șele bait cu struzalian, ne dat mui poeba sa cu epși, a halida soțali tezis, icis, pirueli tridan, soamen, magnezia, o lazem, este timniș nolovania, rugurț, nevis mare guli rebeli, damam și de beli. Când îmi ții scobă doar sulubaze, de săgam ojam sigreben, tonusis mam xnelia, roi zahian tonusis guatuxeb, zeste fenor sulubs practicul ad naclebat, de mesame vitamini, asta mi se taleva când me visurubem de rom, cu alam tine astargam orsulubam de ce am otmos, de mesame tones isxși, tu când să sebe orsulubis gareșe, zari trei zdrobe vitam boben tavari vitamini, rom elit xel sut xob sos teoporozis prevenția sa ketebs, rom calcium mi șe xoba sut xob xel, orsulubis dros vumate ta sebe calcium sens. Te mesames, omegas, da magnezia. Schiacers magnezia, zalien argi, danamatia, isedat, am stresul care mă dă ca un om. Begupis vitamine, ta nerta, da, mi to meseni, practicul ăsta, stilul prum, mai magnezii sponze. Cușim conda, tati, asta e ghec miuri viziti, da, ina sami, dregam, ove vitamine, bis dale, va vermo, va hehe, pizicurat, gaslo, sac, idlat, da. Metki sami dre araperia, verși am cine ține dre ceva bare analize, pitati, azi din meu vida, dar pirvelic i tromes, mis vitamine psoa. Ami toma țaris, ce mă ursule, mă rog, sau cum au mișolovani, am vitamine bis mirebaru, mi-e rog, geam treli taoba, mi-e virot, da, sau țaria hol, mă rog, asta sami dre șeți, bă, da, isa, ha, alcoholi, narcotici, amistroreba. Amistroreba, narcotici, da, alcoholi, ha, rog, uite, ara ursul, sus, zalian, cardiat, cum va trebui. Oh, magram, mi se revie, cum magram. Mă suc auzi, ce li ruine, cveni, hoancara, și guzili, asormuz, da, tia, sigrami. Ovo triu, triu. Când s-a cutrebit, tu s-a tabelit nevat, dar nici poto, echa tu magalit nevat, tu chem, tu echa ce te-au gândit, veru, ce te-au gândit, magalit, tabelit nevat, hemoglobinis tu s-a gândit, echa, cuala persoana muergos, este te-au gândit, marto, echa, tu hemoglobinis tu s-a zalien cargi, era, cum au de bise. Mariu sunda moveri, tu s-a cutrebit, polot febși, era, mi se mi-te mariu. Orzeț, tu m-a n-am de sporti tiknen, dacă au bule bie, rog, cartol caleb și vetro, da, ursul de bine, mere mechi trebuie, no, sport de șeile, da, vechi trebuie, m-a n-am de tknen, dacă Ara, echlarum David, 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 echlarum David,
ხშირად მეკითხე ხომ თუ ასე კარგად ერკვევი თქვენი მეზობელის თქვენს თქვენი ოჯახს მე რატო მომაკითხეთ ხო მაშინ ძალიან ძნელია საერთოდ საქართველოს მშობა არც თუ ისე ადვილია ნამდვილად ალბათ თქვენი დიდი დრო იხარჯება ზუსტად ამ ფსიქოლოგიურ გარდატეხაზე ის სქეპტიმ რომ ჩვენ ძალიან კიდე ორი კითხვა მაქვს ერთი არის ასაკთან დაკავშირებით იმიტომ რომ ამ ყველაფერს აქვს რაღაც თავისი ბიოლოგიური საათი ნამდვილად ეს ჩვენზე არ არის დამოკიდებული თქვათ იყო პერიოდი როდესაც 25 26 წლამდე თუ შვილი არ ყავდა, ითვლებოდა რომ რაღაცა დააგვიანე. ისე ხაცია, ჯობია საერთოდ 30 წლამდე ყველაზე კარგი პერიოდია რეპროდუქციის აღზევების. 30 წლამდე. 30. 30-ის მერე უკვე უფრო, ნუ 30-დან 35-მდე უკვე მოთხოვნადია. ისიც ამეტერეს. ხო, უკვე საჭიროა თქვათ სპეციალისტის კონსულტაცია. ეს აისახება თქვათ იმაზე რამდენად მარტივად დაორსულდები თუ შეიძლება თქვათ დედის ასაკს გავლენა აქვს იგივე ნაყოფის ჯანმრთელობაზე. ანუ რაზე აისახება კონკრეტულად? 30-ის მერე იმატებს რა თქმა უნდა. რისკის ასაკია. ქრომოსომულად, ანუ არაჯანმრთელი პათოლოგიური ნაყოფების რიცხვი იბადება თქვა თუ 25 წლამდე არის თქვა 75-ზე ერთი სიტყვაზე ან 100-ზე, მე უკვე 35 წლის მერე არის უკვე დაახლოებით 3 საკმაოდ იზრდება. იზრდება 40 წლის მერე საერთოდ 300-ზე ერთი ბავშვი მოდის არაჯანმრთელი. ამიტომ ყოველთვის ვთქვი მეუბნები რომ ასაკი არის. ხო, ნუ გადავდებთ. ძალიან ყველაზე კარგი პერიოდი მაინც 27 რჩება ის ძველი. 27 28 წელი. ყველაზე კარგი პერიოდი. ერთი შეკითხვა მაქვს. როდის უნდა ავტეხოთ განგაში სიგნალი? მე ვგულისხმობ, როდესაც არ ვორსულდებით. რა არის ის მაქსიმუმი პერიოდი, რის შემდეგაც ჩვენ აუცილებლად უნდა მივიდეთ? ასაკს გააჩნია ამ შემთხვევაში, ციცი. თუ არ ვორსულდები და აი 25 წლის გოგო ჯანმრთელი ერთი წელი არ არის. ერთი წელი არ არის საგანგაშო. ერთი წელი არ ითვლება აბსოლუტურად, რომ საგანგაშო, მაგრამ გამოკვლევებისთვის რაღაცა ისეთი გამოკვლევები ხო, გეგმიური, რაც ეკუთვნის, რამაც შეიძლება ზიანი მოუტანოს ან მილებს, ან მის ორგანიზმს, ჯობია რაღაცა გამოკვლევები მინიმალური, ბევრი არა, როგორც საქართველოში იციან, რომ შემოვლენ ერთი უზარმაზარი ჩემოდნით გამოკვლევები და იქიდან ვერაფერს ვერ ამოარჩევ ნორმალურს, ესე არა. ანუ არის რაღაცა გამოკვლევები, ქეთი დამეთანხმება იცის, ბევრი არ არის. ეს არის რამოდენიმე მიკროორგანიზმი, რომელმაც შეიძლება მილები დაუზიანოს და ანუ დაახშოს საშუალოსნოს მილები. პირველ რიგში ციტურა, იმიტომ რომ ციტურა არის ერთ-ერთი ბოროტი ვირუსი, ყველაზე ბოროტი, რომელიც ანუ დედას თუ აქვს, ქალს თუ აქვს, უნდა კონდეს იმუნიტეტი. ისე პრაქტიკულად მე არ უშვებ მას ორსულობაზე, თუ გეგმავთ, ეხლა თუ ორსული მოვიდა რაღაც, მაგრამ ანუ ციტურა უნდა კონდეს გადატანილი ამ შემთხვევაში. იგი იძლევა მთელი ცხოვრების მანძილზე იმუნიტეტს ბავშვობაში გადატანილი ან აცვილი. და თუ არ აქვს 1000-ს უკეთებთ? არის საქართველოში უფასო ვაქცინაცია ციტურის, გარკვეულ ასაკამდე არის უფასო, მე ისიც არ არის ზირი. კი, მე მარის ვაქცინა. სხვა თავის ოჯახის წევრებთან შედარებით ციტურა ყველაზე საშიშია, ხო? ველა ინფექციურთან, როცა გვეგონა რომ ციტურა ვითომ ყველაზე მარტივი იყო. ძალიან მაღალ პროცენტში ვამბობთ რომ პირველ ტრიმესტრში ის მითი რომ ცეთური დაინფიცირებულის ქალის ბავშვს შანსი აქვს 85%-ში რომ სიყრუე, სიბრმავე და გულისმანკი. ამიტომ ყველა ექიმს, ყველა მიცის ჩემი ხასიათი რომ თუ სხვა ექიმთან არის გამოკვლეული პირველ რიგში ვითხოვ მოიტანე აუცილებლად ძველი ისტორია რომ იყოს ნახო ციტურა ყველა რომ აღარ ანუ ერთხელ არის გაკეთებული სანდოა იგი რომ მოხდილი აქვს თუ არა ყველაზე ბოროტი არის რომელიც არის ჩვენება პრაქტიკულად პირველ ტრიმესტრში მოშლის აი თათი ყოფილა ეს შემთხვევები ისე ტვინით მართვას იმიტომ რომ გონია რომ რეალურად ყველაფერს მართავს ტვინი ხო ანუ ყოფილა შემთხვევა რომ აბსოლუტურად ჯანმრთელია თქვენი პაციენტი ორივე და მაინც არ არსულდება იმიტომ რომ ტვინს ვერთიშავს და ეს ფსიქოლოგიური მომენტია მხოლოდ მასზე ფიქრობს ხო არის ექიმების კატეგორია რომელიც ასმევენ ხოლმე ამ შემთხვევაში ძალიან ხშირად ვინახია დიაზეპამს მაგრამ დიაზეპამის მერე პაციენტი გეუბნება საერთოდ დავიწყე აღარ მინდა საერთოდ რისთვის რა უნდა რა უნდა გააკეთო ისთვის არის ეს ყველაფერი ხო დანიშნულება უკვე ავიწყდება და ესეც არ ხდება ხარო დიაზეპამის ფონზე ხო, ასე რომ ძალიან ხშირად და ბევრი დრო მეკარგება თუ რა თქვი ახლა. არა, მეც იხარჯება ამაზე, რომ განსაკუთრებით ჩვენ ქვეყანაში, სადაც ძალიან ემოციურები ვართ და მეზობელი, დედამთილი, მამამთილი, ბებია, ბაბუა ყოველდღე გეკითხება ორსულათხა. ეს საერთოდ იციან, აკრძე განსაკუთრებით დასავლეთის ხალხმა არ იციან, არ დავინახო დედამთილი, მამამთილი, ბაბუა, ბებია. მარტო მარტო და მე რა ყველაფერს დროულად გავაკეთებ. ანუ სიმშვიდის გარანტიასაც აძლევთ აუცილებელია როგორ შეიძლება. კიდევ ერთხელ რომ შევაჯამოთ და მაყურებელს ჩამოუთვალოთ თითებზე ის მთავარი კომპონენტები რომ გავზარდოთ შანსები დაფეხმძიმების. ქალბატონო სიგარეტი არ მოწევა. არ მოწევა. გახტომა. გახტომა. ვარჯიში. ვარჯიში, სიმშვიდე. სიმშვიდე და ვიტამინების
გარკვეული კომპლექსი. Ну, სექსი საჭიროა ეხლა. ეხლა მაგის გარეშე შეიძლება უკვე ასე რომ არ მოახვედრებ. კარგი, გასაგებია ყველაფერი დავიმახსოვრე. პრინციპში ერთი ხელის ხუთი თითი გვეყო, ხო? ისე ჩამოვთვალეთ. მთავარი ხუთი ხელის შემწყობი, რაც შეგიძლიათ მარტივად გააკეთოთ და სხვათა შორის ხუთივე ისედაც ჩვეულებრივ მდგომარეობაშიც გაცილებით გასდის თქვენი ცხოვრების ხარისხს, სულაც რო არ ემზადებოდეთ და სამი ორსულობა დაგეგმილი. ხო, აი ბოლო იყო მოულოდნელი. პირველი ორი დაგეგმილი იყო 1000-თან ერთად. ძალიან კარგი. როდის ელოდები? აა, ველოდები აპრილის დასაწყისში. და გოგოა თუ პიჩი? გოგო, მესამე გოგოა თუ პიჩი? ჯერ სახელზე ვერ ჩამოვყალიბდით. მთელი ოჯახი ჩართულია სახელის არჩევაში, მათ შორის პატარა გოგოები. ძალიან პროცესი არის. ის ჩამოთელობა, გისურვებთ. თქვენ ბედნიერი, ბევრი ბედნიერი პაციენტი. Ai Da, ეს შანსი თორე პირადად მე არ გაპატიებ ისე მწყდებაგული რომ საკუთარ ვიდეოს ვერ მიიღებ. მაგას ვამბობ სწორედ. გემშვიდობებით ხოლმე და ხოლ შევხვდებით რა თქმა უნდა ერთმანეთს ისევ დათქმულ დროს სამსაათზე თქვენ უმეტესი მადლობა კიდევ ერთხელ სტუდიისთვის.